Medisa და ხელოვნების კოლეჯმა პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად მოკლევადიანი სამი ახალი სასწავლო პროგრამა კონტენტის შემქმნელი, ხმის ოპერატორი და განათლების ტექნიკოსის პროფესიებისათვის. Ასევე მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯმა კიკელა სტუდიოსთან ერთად მომზადა სასწავლო პროგრამა სარეკლამო ფოტოგრაფიაში. Ამ პროგრამებს გავლილი აქვს ავტორიზაციის პროცესი, რაც გულისხმობს, რომ პროგრამებმა მოიპოვოს დაფინანსების შესაძლებლობა, ხოლო კურსდამთავრებულებს გადაეცემათ სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატები. Რა შესაძლებლობაზე არის საუბარი, ვის შეუძლია მისი სარგებლობა და რა პროფესიას იღებენ ამ განათლების ამ ნაწილში? ამაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ სტუმართან ერთად, ზურაბ ბოშხნელი, თესევს მედიისა და ხელოვნების კოლეჯის დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანდილა სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მადლობა, მოგზაურობით. განახლებული პროგრამები, განახლებული აკრედიტაციები და შესაბამისად შესაძლებლობები, რომელიც სარეგისტრაციო ვადა ჯერ კიდევ არის და შეუძლიათ პრინციპში, რომ ის, რაზეც ახლა ვისაუბრებთ, აქციონ რეალობად თავენ ცხოვრებაშიც ადამიანების ნაწილმა ვისაც დააინტერესებს. Რა ახალ პროგრამებს გქოს საუბარი და რა მიმართულებებთან გქოს? ხო, ეს არ არის განახლებული პროგრამები, ეს არის ახალი პროგრამები, რომელიც რეალურად ახლა შეიქმნა საქართველოში. თუმცა შეიქმნა ძალიან მნიშვნელოვანია ევროპული სტანდარტის მიხედვით. სახელწოდება მათ შორის პროფესიის დასახელება და ძირითადი უნარები, რაზეც უნდა გავიდეს კურსდამთავრებული. ანუ სერტიფიკატის მფლობელს ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში შეიძლება მიიღოს სამუშაო, იმიტომ რომ ეს სერტიფიკატი არის ადასტურებს სწორედ იმ მოთხოვნებს, ევროპულ მოთხოვნებს, რომელიც ჩადებულია პროფესიულ პროგრამის ამ დონეზე. იდეა გაჩნდა შარშან, როცა ჩვენთან სტუმრად იყო საზოგადოების მოუწყებლის გენერალური დირექტორი და საუბრობდით, რა შეიძლება ურთიერთ სასარგებლო საქმე გავაკეთო და აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდი დეფიციტი აქვს და არა მარტო საზოგადოების მოუწყებლობა, ზოგადად არის ხო განათების სპეციალისტების, ხმის ოპერატორების დეფიციტი, იმიტომ რომ სანთლით საზებარია, იმიტომ უკვე დიდი ხანია საქართველოს ბაზარზე არავინ არ ამზადებს ამ სპეციალისტებს და დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რომ ერთად შეგვექმნა ეს პროგრამები და საბედნიეროდ USAID-ის პროგრამა დამსაქმებლები პროფესიული განათლებისთვის, აი მათი მხარდაჭერით მოხერხდა და შეიქმნა ეს პროგრამა. შემდეგ იყო ავტორიზაციის პროცესი, ცხადია, და ავტორიზაციის პროცესი საბედნიერო წარმატებით დასრულდა. და მოგვენიჭა უკვე ამ პროგრამის მიერ ავტორიზირებული პროგრამების სტატუსი, რომელმაც შემდეგ უკვე მოგცა საშუალება გვეფიქრა დაფინანსებაზე, სააგენტო და პროფესიული განათლების სააგენტო და მივიღეთ დაფინანსება, ასე რომ როგორც ახლა ჩვენთან იყვიან ხოლმე, უფასო სწავლების გარანტია ექნებათ იმათ, ვისაც ექნებათ ამ კვალიფიკაციის მიღების და დიდი შანსი დასაქმების. იმიტომ რომ რეალურად საზოგადოების მოსწავლეები ყველაზე მეტად არის დაინტერესებული აი სამი თქვენი თქვენს მიერ ჩამოთვლილი პროგრამებიდან კურსდამთავრებულების დიდი ნაწილი რო აიყვანოს. რაც შეეხება მეოთხე პროგრამას, სწორედ დაანეთ ის კიკალა სტუდიოსთან ერთად შეიქმნა სარეკლამო ფოტოგრაფის და ყველაზე მთავარი კიდევ ამ პროგრამების ის არის, რომ როცა მსმენელები ჩვენთან დაიწყებენ სწავლას და გარკვეული დრო ისწავლიან ჩვენთან, შემდეგ ეგრეთ წოდებული საწარმო პრაქტიკის ფორმით ისინი გადაინაცვლებენ უშუალო წარმოებაში. და ამით თვითონ წარმოებას ექნება მეტი შანსი კარგად დააკვირდეს იმ მსმენელებს და აარჩიოს თავისთვის ისინი, ვინ ჭირდება და დაასახლოს. ამ პროგრამების შედგენისას რა კრიტერიუმების გათვალისწინება დაგჭირდათ? აღნიშნეთ, რომ ეს არის ახალი განსხვავებული სტანდარტით შემუშავებული პროგრამები. აი, რაზე ეწყობა და რა რისი გათვალისწინება გჭირდება თქვენ? ანუ საბოლოოდ რა სიღებს ამ შემთხვევაში მომავალი მოსწავლე მსმენელი ამ კუთხითაც რომ გავაზიაროთ ამბები? ნახეთ, თავიდან იქნება ეგრეთ წოდებული სახე ამა თუ იმ ზოგადად ასე ხდება პროფესიულ განათლებაში, რომ შეიქმნას თუ ახალი კვალიფიკაცია იქნება, უნდა გამოიძერწოს მისი სახე. ვინ არის ეს? მაგალითად, ვინ არის ხმის ოპერატორი ტელევიზიისთვის, ვთქვათ კონკრეტულად, ხო? იმიტომ რომ ხმის ოპერატორი შეიძლება ძალიან ფართეცნებაა და სხვადასხვა საქმეში გარკვეული უნარები შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული. ჩვენ შემთხვევაში საუბრობ ტელევიზიის და რადიოსთვის, ვინ შეიძლება იყოს ეს ადამიანი. და როცა ეს სახე ყალიბდება და დიდი ხნის, ასე ვთქვათ, კოლეგებთან ერთად ფასილიტატორებს, ასე ჩვენ ვეძახით, ხო, მათთან რაღაც შევაჯერებს ამ სახეს, მე უკვე ვიწყებთ რა ცოდნა და რა უნარები უნდა ქონდეს ამას და რა შესაბამისობაში მოდის ევროპულ სტანდარტთან.
და ამის შემდეგ იწყება უკვე გაწერა იმ მოდულების, იმ შედეგების, იმ სასწავლო მასალის, რომლითაც უნდა ისწავლონ სმენელებმა და ახლა ამ ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ძირითად მოთხოვნა იქნება სკოლა უნდა ქონდეს დამთავრებული, ზოგადად საგანმანათლებლო სკოლა, საშუალო სკოლა, ხო. ეს იქნება ძირითადი მოთხოვნა. იმიტომ რომ ახლა ნუ ვთქვათ ეს საპილოტე ჯგუფებია და დააფინანსებს სააგენტო მათ სწავლას. რა ბოდიში, რა ვადას მოიცავს ეს სასწავლო პროცესი? თვითონ სასწავლო პროცესი 6 თვიანი იქნება. ამ 6 თვეში შედის როგორც მცირე თეორიული ნაწილი, ისე დიდი ნაწილი პრაქტიკული. ანუ პოტენციალურად მომავალ წელს ამ დროს შესაძლოა ჩვენი კოლეგები ამ საუბრიდან გამომდინარე უკვე ბაზისური უნარები. ბაზისური უნარებით. აი მაგაზე მინდა რომ გადავიდე ბატონ ზურაბთან საუბარზე. ანუ ახლა აქეთ ამ ხარეს გადმოვინაცვლოთ, სადაც საზოგადოებრივი მაუწყებლის როგორც უმსხვილესი დამსაქმებლის გარდა და ცალსახად ესეც ასე ვთქვათ უპირატესობა არის თინა ბერძენიშვილის და გუნდის ვინც უზრუნველყო ეს ინტერესი თქვენს მიმართ, მაგრამ ასევე ვართ კერძო დამსაქმებლები, რომლებიც აბსოლუტურად სწორი ბზანეთ, იმიტომ რომ თქვენ ბაზარი გაქვთ ბატონ ზურაბ შესწავლილი, დეფიციტი რეალურად არის ძალიან დიდი. რა შეიძლება დავანახოთ 6 თვის თავზე და იმედია ეს ინტერესი იქნება, როცა უფასო სწავლის შესაძლებლობა ადამიანებს ვინც გამოარჩეს თავს. კოლეჯის აი ამ თქვენს მიერ უკვე შეკრული კურსის და გამომდინარე შეკრულში გულისხმობ დაფინანსებას და ყველაფერს, ამაც უფას რომ აქეთ ამ ხარეს ვართ ადამიანები, ვინც მიღმა საზოგადოებრივი მაუწყებლისა გვაინტერესებს, რომ ეს ხალხი 6 თვის თავზე იცოდნენ წინასწარ, რომ ჩვენ მათი თავი, მათი შესაძლებლობები ბაზისური გვაინტერესებს. აი ეხლა ეს ჯაჭვი როგორ შევკრათ, საიმისოთ რომ BMG იქნება საზოგადოებრივი მაუწყებლის ხვები დარწმუნებული ვარ უამრავი. დააფიქსირებენ, რომ ჩვენ გვჭირდება ეს ხალხი და არ გვინდა რომ ჩვენ მზარდოთ, როცა ამის საშუალებას უკვე გვაძლევს კოლეჯი. აბსოლუტურად მართალი ბრძანდები, ცხადია, თქვენ არც უნდა მზარდოთ და მე ეს არ არის ჩვენი საქმე და ამაში დროის ხარჯვა. ეს არის სწორედ კარგი პარტნიორული ურთიერთობა, რასაც უნდა ეფუძნებოდეს, ზოგადად პროფესიული განათლება ამიტომ არსებობს, რომ დარგს უნდა ემსახურებოდეს, არა? და დარგი კიდევ ხელს უნდა უწყობდეს ამ სასწავლო დაწესებულების განვითარებას, რომელიც მისი პროფილით არის. ჩვენ უკვე ვიფიქრეთ ამაზე და როცა მივალთ უკვე დასრულების მიჯნაზე და ეს ჩვენი მსმენელები წარმოადგენენ უკვე პრაქტიკულ ნამუშევრებს, რომლითაც ისინი საბოლოოდ ასე ვთქვათ დაასრულებენ საკუთარ განათლებას, აი გვაქვს ჩაფიქრებული რომ ყველა ტელევიზია, მათ შორის კერძო კომპანიები მოვიწვიოთ და ვაჩვენოთ რეალურად რას მივახციეთ ამ მსმენელებთან 6 თვის თავზე. და შესაბამისად ერთობლივად მივიღოთ გადაწყვეტილება ასეთი პროგრამების განმეორებით განხორციელების შესახებ. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია იმ პერიოდულობით განვახორციელოთ, რა პერიოდულობითაც ნახავთ რომ დარგს აქვს ინტერესი, ვთქვათ 2 წელიწადში ერთხელ, 1 წელიწადში ერთხელ და შესაბამისად. ანუ თუ სწორად გავიგე, ესე იგი პერიოდის გასვლის შემდეგ ინდუსტრიის წარმომადგენლები იკრიბებიან კოლეჯში და მათ შეუძლია თქვათ რომ მაგალითად რა ვიცი მე მჭირდება ორი ოპერატორი, დატა ვიზუალისტი, მონაცემთა ბაზის და ეს იქნება ერთგვარი თქვენთვის შემკრელი დაკვეთა ბაზრიდან, რომელსაც შეუსრულებთ, რომელსაც თქვენ შეუსრულებთ და მიაწვდით კადრების სახით. იმედია რომ ინტერესიც იქნება შესაბამისად და ამისათვის კიდევ ერთხელ აღნიშნა რომ არის დრო რომ ამ მიმართულებით მით უმეტეს როცა ბაზარზე არის მოთხოვნა არის შესაძლებლობა და 6 თვე არ არის ვადა თუ მოინდომებს ნებისმიერი მსურველი რომ პოტენციურად რომელიმე მიმართულებით დასაქმების შესაძლებლობა გაქვს. სწავლა უფასო. ანუ მინდა რომ იცოდეთ რა ზე საუბრობს თესეუს მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯის ხელმძღვანელი. მან შეკრა ეს პროექტი იმგვარად, რომ სწავლა გახდა უფასო, თორე ამის უკან არის ძალიან დიდი შრომა, დაწყებული პროექტის დაწყებიდან დამთავრებული ავტორიზაციამდე. შეიქმნა ისეთი ბაზა, რომ USAID-ის და სახელმწიფოს ჩართულობით მთელი ეს პროცესი, რაც ზურაბოშქმელმა აწერა, გახდა უფასო. 6 თვის თავზე შესაძლებლობა იძლევა, რომ 1-2 უკვე გარანტირებული დამსაქმებლის, როგორც არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, ან თუნდაც ჩვენი სახით BMG, სხვაზე მე არ ვისაუბრებ. გვაინტერესებს ყველა ეს კურსდამთავრებული სხვადასხვა მიმართულებებიდან გამომდინარე. თუმცა 6 თვის თავზე ყოველას რო სწრაფი ფული გინდათ, რასაც ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ ამას ცოტა განათლებას უნდა უწყობდეს ხელს და სხვადასხვა უნარებიც, ხო? მართლა ის დროა,
რომ თქვენ მიიღებთ ბაზისურ უნარებს, როცა ბევრი ტელეკომპანია ან საინფორმაციო სააგენტო გაგიხსნით კარტ. არის თუ არა ჩამოყალიბებული ბატონ ზურაბ, თუ ამაზეც ბიზნესელობდებით, რა ძირითად მიმართულებებში დახელოვნდებიან 6 თვის განმავლობაში დაინტერესებული? აი ნახეთ, ხმის ოპერატორები, ხო, რაღაც ჩავიციკლებენ, მგონია, ხმის ოპერატორი. ხმის ოპერატორი იქნება უნიკალური პერსონა, რომელსაც ასევე არ ეყოლება შემცვლელი არამარტო ტელევიზიაში, არამედ კინოს გადასაღებ მოედანზე, იმიტომ რომ იქაც ძალიან დეფიციტია. და მე ვიცნობ სულ რაღაც 2-3 ადამიანს, რომელიც არის ჩართული, როცა ვთქვათ, ფილმს აკეთებენ და გადასაღებ მოედანზე ხმა არის ჩასაწერი. აი ხმის პროფესიულ დონეზე ჩაწერა არის ძალიან სერიოზული პრობლემა დღეს. ამიტომ ვთქვათ, არ გინდოდ, გინდა დასაქმება და არ გინდოდ ესე შეისწავლო, იმიტომ რომ მართლა 6 თვის თავზე შეიძლება მოგიტაცო და არაერთმა კომპანია. და ქვეყანამ ბატონ ზურაბ. ხო, ხო. ასე ისე როგორც განათების სპეციალისტი, რომელიც ასევე ძალიან დეფიციტურია, იმიტომ რომ აი პაპუნა ოქრომ ჭედელი რომ არის ფილმში, ბატონ თებურ ფალავანდიშვილის ფილმში, ასეა საძებარი პაპუნა ოქრომ ჭედელი. ხო, ზე შემოდგომის ეს განათების ტექნიკოსი. და ეს განათების ტექნიკოსი არნიშნავს იმას, ზოგიერთ ახლა ალბათ ესმის, რომ თქო განათების ხელსაწყო უნდა დაამაგროს, არა? პირიქით, მან უნდა მიიღოს ამ პროცესში მონაწილეობა, შემდეგ ეს ხელსაწყოები უნდა შეიყვანოს ბაზაში, კომპიუტერულ ბაზაში და დაგეგმოს, აგოს მთელი კომპიუტერული სისტემა, როგორ უნდა იმართოს ის გადაცემის თუ შოუს მსვლელობის დროს. მათ შორის პიროტექნიკის გამოყენება, ეს არის რაღაც ძალიან კომპლექსური ფართო მასშტაბის. უბრალოდ ჩვენთან ხო იცით როგორ სახელები მოსწოთ, ეს რო იყოს რაღაცა განათების ტექნიკოსი, ასე ქვია მთელს ევროპაში ამ მაღალი კვალიფიკაციით. ახლა უცბად რეჟისორი ანამე უნდა ერქვას. ხო, რო ერქვას ახლა, ხო, დირექტორი განათების. განათების დირექტორი თუ არ, მაგარი ტიპია. და მაგარი. ანუ თქვენ რო დაწეროთ განათების დირექტორს ვამზადებ, იქნება წყვეტა. აუცილებლად. კონკურსზე იქნება 200. მაგრამ განათების ტექნიკოსი თუ წერია მინუსებში. კი. ამას ვაკვირდებით ყოველთვის. განათების ტექნიკოს რომ მივაწეროთ, რომ ანაზღაურება გექნება ამ ხელა, მაგალითად, არ ვიცი, 2000, 5000, 4000. არა, არა, ებრაელი არის. ებრაელი არ გადადიოდა იმაზე, რა ქვია, შუქნიშაძე, მწვანეზე რომ და მივიდნენ ვიღაცა და უთხრა, კი ვარ, რატო გახარ მწვანეზე, რატო არ გადადი? არ ვენდობი. არ ვენდობი, ხო? ისე ესეც და ანაზღაურება რომ ჩაუწერო, არ ვენდობიო. დიპლომში, იმიტომ რომ არ წერება დიპლომში ანაზღაურება. ხო. დირექტორ თუ ჩაუწერ, იმას ენდობი. ჩემ მეხსიერება, ჩემ ჭაღარასაც ესეთ პატივი, თუ ამ ბალატობს საზოგადოებრივ მაუწყებელში, რომელიც თავის დროზე პირველი არხის სახელით არის ცნობილი, გამართებლები მე ჯემალ ქალებაშვილი ეწერა ყველა იმაზე ტიტრში პოლოში და რაღაც. უამრავი პროფესიაა კიდე. კი, კი. კარგია, თუ ამის იმას შევქნით. კაი, დავქოქოთ ბატონ ზურაბ. მე მგონი გამოგვივარა. მე ვფიქრობ, კი, 19 ნოემბრის ჩათვლით არის ეს სარეგისტრაციო პერიოდი. კი, 19 ნოემბერს დასრულდება. შემდეგ იქნება სელექცია და გასაუბრება თვითონ, ასე ვთქვათ, პრეტენდენტთან. ხოლო უკვე დარგის ხალხი გაესაუბრება. ჩვენ ვთხოვეთ, რომ მათ მოაწყონ ეს გასაუბრება, რადგან მათთვის არის ეს და არა კოლეჯისთვის, ხო? და 4 დეკემბერს დავიწყებ სწავლას. ნახოთ, რა ვიცი, ეს ახალი 4 პროგრამაც შევიყვანოთ პროფესიულ განათლებაში. დიდი მადლობა. ზურაბ ოშნელი, თესევს მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯის დირექტორი.